მოგესალმებით კოლეგებო. წარმოგიდგენთ მასწავლებლის საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარების და კარიერული წინსვლის სქემის პრაქტიკოსი მასწავლებლის დამატებითი აქტივობის სემესტრის განმავლობაში ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გამოყენება სასწავლო პროცესში შეფასების კრიტერიუმებს და რუბრიკას. ისტის ტექნოლოგიების გამოყენება აძლევს მასწავლებელს საშუალებას გაზრდოს მოსწავლეთა მოტივაცია, სასწავლო პროცესი 21 საუკუნის უნარებზე ორიენტირებული გახადოს და ბავშვებს მაღალი დონის აზროვნება ასწავლოს. ტექნოლოგიების გამოყენების პროცესი ფასდება 4 კრიტერიუმით, რომლებიც გვაძლევენ საშუალებას სასწავლო პროცესში საინფორმაციო ტექნოლოგიების გამოყენების ეფექტიანობის შესაფასებლად გავიაზროთ სასწავლო მიზანი, რომლის მიღწევასაც ცდილობს მასწავლებელი, რამდენად ადეკვატურად აქვს შერჩეული ტექნოლოგიური ინსტრუმენტები, რამდენად დის მოსწავლეთა მოტივაციას აქტიურად ჩაერთონ სასწავლო პროცესში და ხელს უწყობს მათ თანამშრომლობით კოლაბორაციულ სწავლებას, ტექნოლოგიები აძლევს თუ არა საშუალებას გამოავლინოს საკუთარი შემოქმედებითი ნიჭი და უნარები, გახადოს პროცესი 21 საუკუნის უნარჩვევების და მაღალი სააზროვნო დონეების მოთხოვნების ადეკვატური სხვადასხვა ინოვაციების დანერგვით და რამდენად მასწავლებელი იცავს ტექნოლოგიების გამოყენების პროცესში სათანადო ეთიკურ ნორმებს, მოსწავლეთა კიბერ უსაფრთხოებას. მასწავლებლის მიერ შეფასების ჯგუფისათვის წარსადგენია შემდეგი დოკუმენტაცია: თემატური გეგმა, რომელიც არის დეტალურად გაწერილი ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გამოყენებით, სულ მცირე 3 აქტივობა მაინც, რამე თუ დავინახოთ პროცესი ტექნოლოგიების გამოყენების, აქ არის მნიშვნელოვანი, რომ გეგმა იყოს თემატური, გარკვეული ერთი თემის გარშემო შეკრული, შექმნილი ელექტრონული რესურსი, თუ მასწავლებლის საავტორო პროდუქტი არის, ასევე გამოყენებული ელექტრონული საინტერესო რესურსების ბმულები. და ბოლოს რეფლექსია, რომელიც ასახავს მასწავლებლის ხედვას, მასწავლებლის ანალიზს, თუ რამდენად წარმატებით და როგორ ეფექტიანად გამოიყენა ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიები თავის საგაკვეთილო პროცესში. აქტივობის შეფასების მაქსიმალური ქულა რუბრიკით არის 16. წარმატებით შეფასებისათვის ქულათა ჯამური რაოდენობის 60% ან მეტი უნდა მოიპოვოს, ანუ მინიმუმ 10 ქულა, და აქტივობაში მინიჭებული კრედიტების რაოდენობა არის 0.5 კრედიტი. მოდი განვიხილოთ რუბრიკები. კერძოდ, პირველი კრიტერიუმი ისტის გამოყენების მიზანი. თქვენ ხედავთ, რომ ინდიკატორი, ესე აღწერს პროცესს, ყველა საუკეთესო ინდიკატორი სხვაფერით არის შეფერადებული მისი ფონი. მასწავლებლის მიერ ტექნოლოგიების გამოყენება სულად უზრუნველყოფს დასახულ სასწავლო მიზნების მიღწევას, რომლებიც გამომდინარეობს ESG-ს საგნობრივი პროგრამის შესაბამი შედეგებიდან და ინდიკატორებიდან. წარმოვიდგინოთ, რომ აი ამ კრიტერიუმის მისაღწევად მასწავლებელს მიზნად ჰქონდა დასახული დისკუსიის მოწყობა აქტუალური პრობლემის გარშემო, რომელიც საპროგრამო ლიტერატურულ ნაწარმოებში იყო ასახული, და მას ჰქონდა ვთქვათ ჩერჩეული აი ესეთი საგნის სტანდარტი: მოსწავლეს შეუძლია მონაწილეობის მიღება საკლასო და სასკოლო დისკუსიებში. ამ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ წარმოგიდგინოთ ნიმუში, როგორ შეიძლება შეფასების ჯგუფმა და როგორ უნდა სწორედ გამოიყენოს აი ეს შეფასების რუბრიკა. კერძოდ, აი ამ შედეგის მიღწევის ინდიკატორები ესეთი არის, ეს არის ამონარიდი ეროვნული სასწავლო გეგმიდან: დისკუსიის დროს მოსწავლე წარმოადგენს საკუთარ ჯგუფის საერთო პოზიციას, მოსწავლე მსჯელობს არგუმენტირებულად, გააკმაქვს ადეკვატური დასკვნა, იყენებს ფაქტებს, მაგალითად სტატისტიკურ მონაცემებს, ციტატებს, რაოფეროვანი წყაროებიდან, ვისაც რომ გაამყაროს საკუთარი მოსაზრება სწორედ დისკუსიის დროს. აი, როდესაც მასწავლებელს მიზნად აქვს აი ამ ტიპის სასწავლო პროცესის განხორციელება, თუ მასწავლებელი ვიარაუდებთ, რომ გააკეთოს
ესე იგი დაეხმაროს მოსწავლეებს გამოიყენონ ინტერნეტი პრობლემების შესახებ ინფორმაციის და პოზიციის გასამტკიცებული არგუმენტების მოძიებაში. მიაწოდებს მათ ბმულებს სასარგებლო და დაცული ვებგვერდების, დაეხმარება, რომ ძიების პროცესი იყოს მიზანმიმართული. მასწავლებელმა შესაძლებელია ბავშვებს შეუწყოს ხელი, რომ მათ გამოიყენონ Excel-ის პროგრამა სტატისტიკური მონაცემების დიაგრამების სახით წარმოდგენაში. ბავშვებმა ასევე მასწავლებლის ფასილიტაციით შესაძლებელია PowerPoint-ის პროგრამით წარმოადგინონ საკუთარი პოზიცია დისკუსიისათვის და ზოგადად მასწავლებელმა შეიძლება ხელი შეუწყოს და უბიძგოს მოსწავლეებს, რომ სოციალური ქსელის დახმარებით ითანამშრომლონ, სანამდე ისინი მუშაობენ სწორედ აი ამ თავარი აქტივობის მომზადებაზე. Da, ai ესეთი სასწავლო პროცესი ცალსახად აკმაყოფილებს პირველი კრიტერიუმის მეოთხე დონის ინდიკატორს და ის რა თქმა უნდა იმსახურებს შეფასებას 4 ქულით. Რაც შეეხება მიღწევის მესამე დონეს, თუ ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ მასწავლებელი, რომელიც დაეხმარება ბავშვებს აი ამ ყველაფერში, რაც ჩვენ აქამდე ავწერეთ, მაგრამ ვენან არ დაეხმარება გამოიყენონ რომელიმე გამოყენებითი პროგრამა, ვთქვათ, სტატისტიკური მონაცემების დასამუშავებლად. ვერან არ დაეხმარება, რომ ძიების პროცესი იყოს მიზანმიმართული, ხო? მაშინ აი ამ ტიპის სასწავლო პროცესი აღიწარება სწორედ მესამე დონის ინდიკატორით, კერძოდ, მასწავლებლის მიერ ტექნოლოგიების გამოყენება ხელს უწყობს დასახული სასწავლო მიზნის მიღწევას. პასუხობს ეროვნული სასწავლო გეგმის საგნობრივი პროგრამის შესაბამის შედეგებს და ინდიკატორების უმრავლესობას, მაგრამ თუ ჩვენ შევადარებთ მას მეოთხე დონის ინდიკატორს, სადაც საკვანძო სიტყვები არის, რომ სრულად უზრუნველყოფს მიღწევას, გამომდინარეობს თითქმის ყველა მიზნიდან, რომელიც დასახული ჰქონდა შედეგებიდან და ინდიკატორებიდან, მაშინ დავინახავთ, რომ ამ ტიპის სასწავლო პროცესი შეიცავს გარკვეულ ხარვეზებს და ის შეფასდება მხოლოდ 3 ქულით. რა შეეხება უფრო დაბალი დონის მიღწევის ინდიკატორს, მასწავლებელი, რომელიც დაეხმარება ბავშვებს, მაგრამ არ გამოიყენებს არანაირ პროგრამას, ჩვენ ნახწერილ შემთხვევაში სტატისტიკური მონაცემების დასამუშავებლად, არ მიცემს გარკვეულ მიმართულებას ინტერნეტში ძიებისას, არამედ შემოიფარგლება ესეთი ფრაზით, როგორიც არის: მოიძიეთ ბავშვებო ინფორმაცია, რაც სამწუხაროდ პერიოდულად ხდება ჩვენ საგანმარტებლო სივრცეში, ის დააკმაყოფილებს მხოლოდ პირველი კრიტერიუმის მეორე ინდიკატორს. თქვენ ხედავთ ინდიკატორში აღწერილია ამ ტიპის სასწავლო პროცესი, რომ ტექნოლოგიის გამოყენება მხოლოდ ნაწილობრივ უწყობს ხელს დასახული სასწავლო მიზნების მიღწევას, პასუხობს ეროვნული სასწავლო გეგმის საგნის პროგრამის შესაბამის შედეგების და ინდიკატორების მხოლოდ მცირე ნაწილს, ხოლო უარყოფითი შეფასება დადგება იმ შემთხვევაში, თუ მასწავლებელი არ აძლევს მოსწავლეს ზუსტ და კონკრეტულ რჩევებს ტექნოლოგიების გამოყენებასთან დაკავშირებით, მისი რჩევები ხშირად აცდენილია დასახულ მიზნებს, რჩევები პრობლემებს უქმნის უფრო ბავშვებს და არ ეხმარება მათ მიაღწიონ წარმატებას სასწავლო შედეგზე გასვლაში. რა შეეხება დანარჩენ კრიტერიუმებს, მეორე კრიტერიუმის შემთხვევაში სასწავლო პროცესის ინტერაქტიულობა, ეს კრიტერიუმი ითხოვს მოსწავლე აქტიურ კომუნიკაციასა და ურთიერთობაში იყოს მასწავლებლის მიერ შერჩეულ სასწავლო პროგრამასთან ან მის მიერ შექმნილ ელექტრონულ რესურსთან. პროცესი უნდა იძლეოდეს საშუალებას მოსწავლემ დამოუკიდებლად ან თანაკლასელებთან ერთად მოახერხოს სასწავლო პრობლემების გადაჭრა, მის წინაშე დაყენებული ამოცანების დაძლევა და სხვა საინტერესო საქმიანობებში მონაწილეობა. შემდეგი კრიტერიუმი საინფორმაციო ტექნოლოგიების ინოვაციური და შემოქმედებითი გამოყენება არის. ამ კრიტერიუმის გამოყენების დროს მნიშვნელოვანია შეფასების ჯგუფები, წევრების შეთანხმდნენ, თუ რას გულისხმობენ ინოვაციურობასა და შემოქმედებითობაში. კრიტერიუმის მიღწევის დონის მესამე და მეოთხე ინდიკატორებში ჩვენ ვკითხულობთ, რომ
საინფორმაციო ტექნოლოგიები არის ინფორმაციის კვლევის, ორგანიზების, შეფასების და კომუნიკაციის საშუალება. Აი სწორედ ამ მიმართულებით, მაგალითად, მეოთხე დონის შესაბამისად ჩაითვლება მასწავლებლის ის ქმედებები და აქტივობები, რომელიც სკოლის პრაქტიკაში, მისასწავლო პრაქტიკაში არის პირველად გამოყენებული. Ამ დროს მასწავლებელი ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გამოყენების სრულიად ახალ ფორმებს, ახალ პროგრამებს თუ მიდგომებს გვიჩვენებს, რაც იმედია მომავალში მისი კოლეგებისათვის სამოდელოც კი გახდება. Ამ ტიპის ინოვაციები განსაკუთრებით ეფექტიანად მოქმედებს მოსწავლეებში სწავლის მოტივაციის გაზრდას. მოსწავლეები ახალ გამჭოლ კომპეტენციებს იძენენ სწორედ საინფორმაციო ტექნოლოგიების გამოყენებაში. ტექნოლოგიური ინოვაციების გამოყენება პირდაპირ მიუთითებს მასწავლებლის მაღალ კომპეტენციაზე შესაფასებელი მიმართულებით. ხაზი უნდა გაუსვათ, რომ მიღწევის მეოთხე დონეს ჩვენ უნდა დავინახოთ როგორც ინოვაციურობა, ასევე შემოქმედებითობა შესაფასებელი მასწავლებლის მიერ. რა შეეხება მიღწევის მესამე დონეს, სადაც საკვანძო სიტყვა არის შემოქმედებითობა, შემოქმედებითი სასწავლო პროცესი საკვანძო მაჩვენებელია, თუ რამდენად ახარხებს მასწავლებელი აამუშავოს მოსწავლეები ისეთი მაღალი დონის სააზროვნო უნარების განვითარებაზე, როგორიც არის სინთეზი და შეფასება. საინფორმაციო ტექნოლოგიებით მასწავლებელმა ხელი უნდა შეუწყოს ახალი უნიკალური სტრუქტურების შექმნა, სისტემების მოდელირებას, ახალი იდეების გენერირებას, ახალი მიდგომების ჩამოყალიბებას სასწავლო პროცესში ბავშვების მხრიდან. სასწავლო პროცესში შეფასების ჯგუფმა უნდა დაინახოს შესასწავლი თემის ფარგლებში გარკვეული მოდელების, კონცეფციების ეფექტურობის შეფასება მისი შედეგიანობის თვალსაზრისით. უნდა დაინახოს კრიტიკული ანალიზი, სტრატეგიული ვარიანტების და გეგმების შეფასება, რისკების დათვლა ბავშვების მხრიდან სხვადასხვა საინტერესო აქტივობების განხორციელების დროს, როგორიც არის პრობლემებზე მუშაობა, როგორიც არის დისკუსიების მოწყობა აქტუალურ თემებზე და ასე შემდეგ. ბოლო კრიტერიუმი კიბერუსაფრთხოება და ისტის გამოყენების ეთიკა არის. კიბერუსაფრთხოების საკითხების შეფასებისას მოცემული კრიტერიუმის მეოთხე დონის ინდიკატორში ჩვენ კითხულობთ: სასწავლო პროცესში ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გამოყენებისას სულად არის დაცული სოციალური, ეთიკური და სამართლებრივი ნორმები. ფიქრობთ, ამ მიმართულებით შეფასების ჯგუფის წევრები აუცილებლად უნდა გაეცნონ კიბერუსაფრთხოების რეკომენდაციებს, რომლებიც მომზადდა მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრში, რაც დაეხმარება მათ ობიექტურად შეაფასონ ეს კომპონენტი მასწავლებლის საქმიანობაში. თქვენ ხედავთ ვებგვერდის მისამართს, წითელი ისრით არის აღნიშნული მისამართი ჩვენი ცენტრის საგანმანათლებლო ტექნოლოგიების ვებგვერდის, და მწვანე ის არის მიუთითებს სწორედ აი ამ ვიდეო რესურსზე კიბერუსაფრთხოება პედაგოგებისათვის. ვფიქრობ, გაცნობა ამ მასალასთან აუცილებელი არის, იგი მომზადდა მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრში და ნამდვილად აუცილებელი რესურსი არის, სანამ შეფასების ჯგუფის წევრები შეუდგებიან ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გამოყენების მიმართულებით მასწავლებლის საქმიანობის შეფასებას. ჩვენ დავასრულეთ საუბარი ამ აქტივობაზე, გისურვებთ წარმატებებს თქვენ პროფესიულ საქმიანობაში.